მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში ტელე და რადიო მაუწყებლობას. თქვენ უსმენთ და უყურებთ სამედიცინო ინტერაქტივს. მე ჟურნალისტი ნათია მაზანაშვილი ვარ. მაყურებელს და რადიო მსმენელს რა თქმა უნდა ექნება საშუალება დაგვირეკოს პირდაპირ ეთერში ნომერზე 557-98-95-98 და ჩვენი გადაცემის სტუმარს დაუსვას კითხვები. პედიატრი ქალბატონი მაცაცა კუბლაშვილია დღეს ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ქალბატონი მაცაცა. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ხართ. აი, პირობა შევასრულე, რომ მაყურებელს შევპირდი აუცილებლად. გეწევა ისევ სტუმრად თქო. დიდი მადლობა მოგწონებით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის და რაღაც აი მართლა გულახდილად ვიწახი წეღან ეთერამდეც თქვი, რომ ნამდვილად სასიამოვნოა თქვენთან სტუმრობა. კარგია და რაღაცა ისეთი განსაკუთრებული სიხალისით მოვიდა დღესაც. დიდი მადლობა, დღეს ჩვენი გადაცემის თემა დაეთმობა ბავშვთა კვებას, რომელიც ძალიან საინტერესოა თითქმის ყველა მშობლისთვის, ამიტომ მშობლები უფრო მეტად აქტიურებენ, მე ვფიქრობ, დღევანდელ პირდაპირ ეთერში. ქალბატონებსაც მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში ბავშვთა კვება რამდენად მნიშვნელოვანია, ზოგადად სწორი კვება და მით უფრო ჩვილობის პერიოდში რა დატვირთვა აქვს ძუძუთი კვებას? იცით რამე ძალიან მოხშირდა სამწუხაროდ ბოლო პერიოდში, რომ დედამ ძუძუ გაიშრო და გადაიყვანა ხელოვნურ კვებაზე, რომელსაც პირადად მე არ მივესალმები. თუ რაღაცა სერიოზული პრობლემა არ არის, ხომ ასეა? ამიტომ მოდით ჯერ პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ აი მაგალითად სამშობიაროში არიან პატარები და მე დიდი პატივის ცემა მინდა მოხატა ყველა ექთნის და ექიმის და პედიატრის მიმართ, ვინც ამშობია რომ სახლებშია, თუმცა აქვე მოდით ისიც გავაჟღეროთ, ეს არ არის დასამალი და ეს ყველამ კარგად იცის, რომ სამშობიაროში ხშირად მშობლის ჩუმად ხელოვნურსაც აჭმევენ პატარებს, რომ გაჩუბნენ არიტირონ და ზედმეტი შრომაც აღარ დასჭირდეთ. ეს ყველაზე რთული საკითხი მიმაჩნია დღეს ჩვენს ქვეყანაში და პირველ რიგში მოსაგვარებელი, ამიტომ მოდით ჯერ აქედან დავიწყოთ. კი ბატონო, კეთილი, რამდენიმე საკითხი იყო ახლა თქვენს, ასე ვთქვათ, და დავიწყოთ მიყვეთ. ყველაზე მთავარი, ანუ და მნიშვნელოვანი რაც არის, კვება თავის დავაცხადია. და მოდით ჩვენი დიდი მამის, ჩვენი ჰიპოკრატეს სიტყვებით, რომ საკვები არის წამალი და მიიღე იგი როგორც წამალი. ანუ აქ უკვე ყველაფერი ჩანს იქიდან გამომდინარე, რომ კვება არის უმთავრესი და მეცაც ვიტყვი ცოტა ისეთი ანდაზური დაწყება გამომივიდა, მაგრამ ადამიანი გახლავთ ის, რასაც ჭამს ფაქტიურად. და თავისთავად საკვებს ამას ცოტა ხატოვნად მოზარდებში და ესე პატარებში უფრო ესე ხატოვნად წარმოუჩენ ხოლმე, რომ აი ხო გინახავთ მეთქი, რომ კარგად უნდა აშენდეს, ლამაზად უნდა აშენდეს, მყარად უნდა აშენდეს სახლი და რატოღაც ყოველთვის სამი გოჭის ღაფარს ვიშველიებ ხოლმე, რამდენადაც სასაცილო თავიდან ჩანდეს მაინც, იმიტომ რომ ეს სულ ბერავი მგელი გახლავთ ის მავნე ნივთიერებები, რომელიც ჩვენს გარშემო ასე მრავლად წრიალებს და თავისთავად ცხადია ის ბოლო კარგად აშენებული, კარგად ლამაზად ყარად აშენებული აგური სახლი ვერ დაინგრავ. და ის ბავშვებს ძალიან მოსწონთ ხოლმე, თავისთავად ცხადია ის ახსნა, რომ სწორი კვება მათ რაციონში შემოვიდეს და რაღაცნაირად მიხვდნენ, რომ რა არის ამათთვის მნიშვნელოვანი. არის ალბათ ზუზუთი კვება. აუცილებლად, ხა მიყვეთ ეტაპობრივად. ეტაპობრივად რომ დავალაგოთ, ხა? ეტაპობრივად დავალაგოთ და რა თქმა უნდა ეს გახლავთ პირველი პირველი წელი ავიღოთ. პირველ წელს აქ თავისი კიდევ გამყოფი, ანუ პირველი 6 თვე, რომელიც მოიაზრებს აუცილებლად ექსკლუზიურად ზუზუთი კვებას. ექსკლუზიურად ზუზუთი კვება, ჩვენ ძალიან ბევრი რეკლამა, პროპაგანდა ტარდება და მადლობა თითოეულ მონაწილეს, მსურველს და ამის ასე ვთქვათ გამკეთებელს, რომელიც ამას ესე აქტიურად უწევს რეკლამირებას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი 6 თვის განმავლობაში ჩვილები იყვნენ ექსკლუზიურ ზუზუთი კვებაზე. ექსკლუზიური გულისხმობს იმას, რომ აქ არ უნდა იყოს ჩართული არც წყალი, არც ეგრეთ წოდებული გარკვეული ჩაი, თუ მოკლედ მოიაზრება რაღაცები, რასაც მშობლები თვითნებურადაც აძლევენ. და თავისთავად აქვე შევეხები ამ პერიოდს, ებადება კითხვა, რომ საფხულის პერიოდში არის ბავშვი ექსკლუზიურად ზუზუთ კვებაზე, ანუ იღებს მხოლოდ რძეს ზუზუთი კვებით, მაგრამ ხომ არ უნდა წყალი, იმიტომ რომ ცხელა.
დაუშვათ. იღებენ თვითონ, ხო? აუცილებლად ზუზუში, წყალი და ასე შემდეგ. უფროსი თაობიდანაც ვაი. რა თქმა უნდა, უფროსი თაობიდან მოდის ვარ აუცება თუნდა ნუ რაღაც გარკვეული. მაგრამ მე ძალიან ისე კატეგორიულად ვერ მოვთხოვთ რა თქმა უნდა ყოველას, მაგრამ მითითება, როდესაც აი ამაზე არის საუბარი, ყოველთვის ვამბობ, ექსკლუზიურად ნიშნავს მხოლოდ ძუძუს, არავითარი წყალის ჩართვა ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვჭირდება, იმიტომ რომ ძუძუს აქვს თვით რეგულირების უნარი, ანუ რძეს ლაქტაციის ფაზას, რომ ცხელა მოიმატებს წყლის დონე, არ ცხელა დაიკლებს წყლის დონე. ანუ არ გვჭირდება, ეს უდაოდ დავიმახსოვროთ, 6 თვემდე ბავშვს არ ჭირდება არაფერი, თუ ის ძუძუზე იზრდება. თუ შემდგომ უკვე დაუშვათ, არის რაღაცა ჩვენებები, რის გამოც შესაძლებელია, რომ ბავშვი არ იზრდებოდეს ძუძუთი კვებაზე, თუ ჩვენ გვაქვს. ანუ მატება არ ქონდეს წონაში იმდენი, რაც საჭიროა. ნახეთ, იცით როგორ არის, მატება ერთია კიდევ, მაგრამ არის კიდევ მაგალითად ძუძუთი კვებას აქვს თავისი მოჭიდების, ხომ? ეხა თავისთავად ცხადია, დროილებზე მოჭიდების პრინციპი, რომ სწორად გამოც, სწორად მიეჩვიო, სწორედ ჩანასახობიდანვე იწყება ამ პროცესის, ასე ვთქვათ, გააქტიურება, ევოლუცია, იმიტომ რომ როდესაც თვითონ ორგანოები ყალიბდება მუცლადყოფნის პერიოდში, მათ შორის, რა თქმა უნდა, ხელის ტევანი, ბავშვი იწყებს წოვას. თითქმის მთელი ამ მუცლადყოფნის პერიოდში თითი წერა თითი არის ძირითადად, აი ძალიან ბევრ რო ვკითხოთ ახლა რადიოლოგებს, ჩვენ ამ ფაქტს დაგვიდასტურებს. წოვის რეფლექსი არის უდაოდ უდიდესი სიამოვნების მომნიჭებელი ჩვილისთვის და უძლიერესი რეფლექსი, დამერწმუნეთ. და ამიტომ, როდესაც აი ყოველთვის გარკვეულწილად ორსულობის ბოლო პერიოდი, შემდგომ შობიარობა ქალბატონებისთვის გარკვეულ რაღაც სტრესთან არის დაკავშირებული, თავისთავად გავლილი გვაქვს და მშობლებისგანაც გვესმის ამის შესახებ. და აქვთ ხოლმე, რომ აი ვაჭამე, მაგრამ კიდე ტირის. ვაჭამე, მაგრამ კიდე. გონიათ რომ შია და უმატებდა ხელონურს ქალბატონებს. თუმცა ეს ჩვეულებრივია, მისთვის არის ძალიან ხუმრობით ვამბობ ხოლმე, ღვინო, წყალი, წავი, ყველაფერი გახლავთ ძუძუ ამ შემთხვევაში, რძე. და დედას არ აქვს რეჟიმი. ანუ ის თუ დაუშვებს მთელი დღის განმავლობაში არის ძინებს ბავშვი. მშობელს გონია შია, მალმალე გაუკეთებს ხელოვნურს, აჭმავს კიდევ, აჭმავს. ძუძუზე გვაქვს ამ შემთხვევაში. ხელოვნურად დაუშვათ ჭამაზე. ძუძუთი კვების დროს ვიცი რომ არ არის რეჟიმი და როცა უნდა მაშინ შეჭამს, მაგრამ ხომ შეიძლება ამ ბავშვს რომ დღის მანძილზე არ ეძინებოდეს? კი ბატონო, ყველა ერთნაირი ხასიათის ხომ არ არის? აი როგორ არის ზოგადად წესი, უნდა ეძინოს დღის მანძილზე ჩვილებს? მაგრამ ხომ არიან რომ არ ეძინებათ? ამის მიზეზი უნდა ვნახოთ ჩვენ, ხო? ვიცით რომ რაღაცის მიზეზი, ანუ ჩვენ ვიცით რომ სტანდარტულად, თუმცა სტანდარტიზაცია არ გამოგვადგება ყველასთან ერთნაირი, თავისთავად ხადია, ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური ბიოლოგიური რიტმი, ბიოლოგიური რეჟიმი თავისთავად და უმეტესწილად ასეთი ბავშვების ხათა შორის მშობლებს ყოველთვის ვეკითხები, რომ მუცლადყოფნის პერიოდში როგორი იყო, ხამე ხომ არ აქტიურობ და უფრო ან დღე ხომ არ აქტიურობ და ძალიან ემთხვევა, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია მუცლადყოფნის პერიოდის. ეს არის აი კიდევ და კიდევ შეუსწავლელი ამოუცნობი ფენომენი დღეისათვის და ამას კვებას კიდე დაუბრუნდები მუცლადყოფნის პერიოდს. უბრალოდ ერთს ვიტყვი, რომ როდესაც ბუნებრივ კვებაზე, ანუ ძუძუთი კვებაზე გახლავთ ბავშვი და მშობელს აქვს განცდა, რომ მას არ ყოფნის რძე, დაუშვათ. ნუ ბუნებრივია, ერთია ნამატი, ხომ? წონის ნამატი რამდენად იმატებს პატარა წონაში და მეორე კიდე უფრო ყოველდღიური დაკვირვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საფენის რაოდენობრივი შემოწმება. ანუ ჩვილობაში უფრო მეტი, 7-8 ჯერადით უნდა იყოს ეს საფენის, ასე ვთქვათ, გამოცვლა, შემოწმება, უფრო შემდგომ და შემდგომ კლებათი ციფრით ჩამოდის. ხა ეს ინდივიდუალურია და რაღაც ისე რო არ გამოგვევიდეს აბსოლუტურად, უბრალოდ ზოგადად მიდოდა შევხებოდი. თუ შარდვა არის, ანუ საფენი სველდება, აი ზოგჯერ არის ხოლმე ძუძუთი კვების დროს, შეიძლება რამოდენიმე დღე ბავშვი კუჭის მოქმედებაც არ ქონდეს, ანუ დეფეკაციის აქვს გულისხმო. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ძუძუთი კვების დროს ჩვენ რაღაცა განგაში სიგნალები ჩავრთოთ რაღაც პერიოდამდე. ამიტომ განსაკუთრებული სიფრთხილით, აი ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ახალბედა დედებისთვის სწორად შერჩეული ექიმი პედიატრი, რომელიც მისი ოჯახის წევრი ხდება და ერთად იწყებენ უკვე ამ ბავშვის გაზრდა აღზრდას. მე ყოველთვის ვამბობ, რომ
გაზრდა ეს ბუნებრივი პროცესია, რომელსაც აბსოლუტურად ჩვენ ასე ვთქვათ ინსტინქტებითაც და ასე შეგვიძლია გავაკეთებთ, მაგრამ ყველაზე ურთულესი გახლავთ აღზრდა. Და აღზრდა კიდევ უკვე ჩასახვის პერიოდიდან იწყება, მუცლადყოფნის პერიოდიდან უკვე იწყება აღზრდა, ბავშვის აღზრდა. Და ამაზე განსაკუთრებით მინდა ყურადღება გავამახვილოთ. Მე ერთი კითხვა მახსოვს წინა ჩართვიდა და თუ შეიძლება ცოტა გადავალოთ თემას, მაგრამ რაღაც ბუნებრივია, პირდაპირ ეთერი გვაქვს, რაღაც ძალიან ისე ბუნებრივად რომ გამოგვივიდეს, მახსოვს რომ კითხვა შემოვიდა, რომ ვერაფრითო ჩემ შვილს ვერ შევაყვარეო სუფი იყო, ხო? კრიადი მგონი წინა გადაცემაში. ძალიან მნიშვნელოვანია დედას თუ უყვარს თვითონ და მუცლადყოფნის პერიოდში თუ მიირთმევდა წლიას. ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ თუ ჩაგვერთებოდა ძალიან ბევრი ბავშვის პრობლემა. კი, და ნახეთ როგორ. ანუ ზუსტად რატომ გულისხმობ? აი, მაქვს ორსულებთანაც შეხება, იმიტომ რომ მეორე შვილს დაუშვათ, ელოდებიან, მოდიან მესამეს ან შემდგომს კიდევ და ვეუბნები, რომ აუცილებლად გაითვალისწინე, არ მიყვარს, არ არსებობს. ანუ ის რაც გასაგებია, თუ არ არის ალერგია, რაღაცა გარკვეული გენეტიკური ფაქტორებიც არსებობს ამ შემთხვევაში, აუცილებლად ყველაფერი რაც არის სასარგებლო უნდა მიირთვათ, იმიტომ რომ მუცლადყოფნის პერიოდში თქვენ შულს გემოვნება ჩამოუყალიბდეს და თქვენ მერე გაგიადვილდეთ მასთან ურთიერთობა, ყველის რეჟიმების დალაგე. ხელს ქალბატონო მათაც ძალიან საინტერესო თემა წამოჭერით ახლა თქვენ. მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის, ერთ-ერთი ფსიქოლოგიაში არსებობს ესეთი ურთიერთობის პრინციპებთან ერთად კვებითი ურთიერთობები და ეს კვებითი ურთიერთობები ზუსტად ნულითვიდან იწყება. პირველი, ანუ რაღაც ფაზებად იყოფათ, ახლა ამაზე დიდად არ გავამახვილებ ყურადღებას, მაგრამ ზუსტად ეს კვებითი პირველი რა არის, ჩვენ ხო დავიწყეთ, რომ პირველი ადამიანი ის არის ის, რომ იყვება სწორად. კვებითი რეფლექსი, ხო? ყველაზე დიდი სიამოვნება ორგანიზმისთვის არის კვება. დავშდოთ ზღადია და აქედან გამომდინარე ეს უკვე გენეტიკურ კოდში გვიზის. კი ბატონო, მაშინ ეტაპობრივად რომ განვაგრძოთ, თქვენ გაჩერდით 6 თვემდე. მივედით 6 თვიდან რომ გითხრათ, თუ დაუშვათ ბავშვი არის ძუძუზა, როგორ უნდა მიიღოს უკვე დიახ, შემატებული კვება, ხო? თუ არის ხელოვნურზე. აი მე ვიცი რომ 4 თვის ბავშვებსაც ასმევენ ვაშლის წვენს და იღებენ ფაფასაც იღებენ. აი რამდენად მიზანშეწონილია, თუმცა ეს ბურღურაული, ხო? 4 თვიდან მართალ ხელს აძლევენ, მაგრამ აი ესეც მაინტერესებს. არ ხელიც არ არის სწორი. აი აქაც მე ჩემ ბურღურაული ფაფებით როდიდან უნდა დაიწყოს შობელ, მაგრამ გეტყვით და ეს კიდევ გარდა იმისა რომ დაუშვათ მოვიყვან საკმაოდ ისე თქვა გამოცდილ გაიდლაინები და რაღაც გარკვეულ მონაცემებს აქვე ჩაურთავ ჩემს პრაქტიკულ კლინიკურ, ძალიან მნიშვნელოვანია ექიმისთვის თავის პრაქტიკული კლინიკური გამოკვლევები და დაკვირვებებით რა და როგორ გააკეთდეს. როგორც აღნიშნე, ყველაფერი უნდა ვიღონოთ. მე მქონია შემთხვევა, რომ 2 თვის ბავშვიც, რომელიც ხელოვნურ კვებაზე იყო, მოხსნილა ხელოვნური კვება, ალბათ თუ მისმეს ეს მშობლები არიან ჩემს ასე ვთქვათ მშობელთა სიაში, დამიბრუნებია ხელს აბუნებრივ კვებაზე, იმიტომ რომ დიდი ძალისხმევით, მაგრამ მოგვიხერხებია, იმიტომ რომ შესაძლებელია. აი, როდესაც არსებობს განწყობა, мотиваცია ლაქტაციისთვის, აუცილებლად იქ რაც უფრო ხშირად იქნება ჩართული, ანუ დედის და შვილის კონტაქტი, შვილის კონტაქტი ეწოვის ფაზას გულისხმობ, აუცილებლად იქნება იქ. არსებობს რაღაცა გამონაკლისებიც, ნუ ამ გამონაკლისებზე გასაგებია, რომ შესაძლებელია დაგჭირდეს ხელოვნური კვების ჩართვა. ხელოვნური კვების შემთხვევაში, თუ ხელოვნურზე იზრდება ნული თვიდან ბავშვი, რომ არ გამოგრჩეს ეს საკითხით, 4 თვიდან ვიწყებ შემატებულ კვებას. ანუ აუცილებლად უნდა ჩაერთოს ამ ფაზებს, ეს უკვე ნამდვილად შემოწმებული, გამოკვლეული, დადგენილი პერიოდები გახლავთ. ანუ რატომ არის ეს პერიოდები 4 თვე, როგორც თქვი, ხელოვნური შემთხვევაში და 6 თვე ბუნებრივი შემთხვევაში? იქიდან გამომდინარე, რომ თუ ამას ჩვენ გადავაშორებთ, აუცილებლად გვექნება შეჩვევის პრობლემა. არსებობს ასეთი ფენომენიც. ანუ ნიუფობიას ვეძახით, ხომ? ანუ ახალი შიში ბავშვებში განსაკუთრებით ვლინდება, მაგრამ მითხრა გითხრათ, მე ჩემი პრაქტიკული, ასე ვთქვათ, რას ვიყენებ. როდესაც ჩობელი მეუბნება, მივეცი შევთავაზე და აუცილებლად რომ არ კიდე დამავწყეს
Papa Treli Arunda Gamzates, Papa Undaigos, Inconsistencies, Rogot Hats, Eriamas Mumza Debis, Esit, Outsabatundaigos, Gozit Miraculi. Mamina, Hausram, Botla, Vitasma, and Papa. At a gorilla daushabelia, two bow, imdro bow, and a hit Rasuak etept, train uk a guide of the word bows, pazeps, white reptro, mask Gozit mutes, Sakwa, Piromuque, Dites, Ospiris, Rusperis, Apparatis, or at Garmitare, but hot house towards Hadi. Amitom, all the daushabelia is. Araris Gamers Lepuli Pacti, Shoplips Mitteba, Chem Shoplips Amishes, Sakhaptaustavets Hadia, the Rats Olas and Nisholovania, Rotsam Damichilis, Shobelirom, Me Vervachev, Anu Ari Reps, Armoids on a Modiki de Sadot, Am Newphobis, Anu Achlis Mirebis, Shishis Morsnes, Pauship Shirogots, Essis Adrets, Atitre might Jerteva home, Etic Ratitre, Outsilabat Echeva. I regret gargoyle mechanism a bit, magram outslevate chevro. Man is the blues aquavit with game of nebas trenchwilps who alibet, that's a treasure to rapid government trench. I'm a little gavel that cobbed on a match at all. Blender it jammers. I dandy my globe, I'm getting a stitcher with a limp gilly cacklot. Category is either the giver. Casa Gabia met Magra Maria, Hom, Bauschabi, Romanitarian, Nertit list, Rom Labitarian, Nertit list, Lina Haurista, is a blender it at one. Modis Murtet, dear, Rogor, unda dadlionis. Tavitan ve the Opeli Rosset, Catcamo, any bully, a grits of the bully, Sota Uheshinat, like a bit Sakovis Mirabis, and up to the Depshishi, Miss Roma, Bilabiara, Oxtarogor, Darejos. Just at I told when Bauschwitz Paris Russia Titi Chak Tano Mogisi Jout Nahatro Missi Rzile by Indenet Aria Makari as a cotro chule privat. I wrote a set am Arnatilla Cabit Train of Arinatilla Cabit was left Sakwebs, Tamerts Monet, Hedges Processi, Biscuntebis Gavarjisheba, Shida Nuis problem a bit at Taushat Mere Shemd Gom, Taushat Sota Logopet your problem of Sahlaus from Sitwas or at Vergamot Cos and Any scuntis varjish is just at Hamazeris damokitabuli. Ra periodit rogor vadlev, ranaidat vadlev. Egrits odebuli, tralepshi with true, gazermatsebuli, that's prometed civilization chart out, upromet at wazermatsept, bausch damerts on it. Also, Toshi made chem of shop lepma that means a halimodis gate, well as wap trilep, mitometas to nulli twidan with the bausch is after so, trem blenders are gamovi, and it will literally ba. Taushat Hillis, the Papis Mosantalariat, the Isrom Taushat Sagobi, Magalte, Silvani product of a horsey, Tawa Blender of Dasem, etc. Horsey, Gag, a tepis technica to Taushat Hassam Zaro, that's cut out to the Brivat. Chola Brivat, Orger Hortsak, Makaneshi, Gadarabus, Wagatabinep, as its Mimitia recommendatia, Coop Tigrets or the Bully Rogots, Trunwag, a tept Holme. Chole brew, absolute or a tea given a red dappnis bottle set out to the Samsar Lusset. Recept of it. The Taustavat, Zanese act Urat and a Polmak or Bashi or Chris Godlet. Exit with Dashait, Labadam, Exit with an Rotsa Chemat, a book or Bashi trend with Captain Exclusive Rizotic of it, Ros Pirueliano, Iguamaze Dava, Rom, Ramdenime, Academia, Daub, Daromodi, Homer Dowitz. Neuli Euretiano Papit da Aredaushat Rziani Papit, Egrets Odebuli Burguleoli Magram, Bolusuk a Mainz Shevjerdit da Mezanurasetsavu, or a Pupromit at Achlost Gas, as at Quat Monatesave Rzis Rzestan, Rziani Papa, Davids Rziani Papit, Shemat Ebulquebas, Shemd Gomugurts Papa Shechueva, got Am Shechuevis periods, Outsile, but Ariquebishechuevis periods, Shirdeba Holme, Setrats Huti Dre, minimum rob, better, better a dozebit, and Siredi dozebit. Shevachuot Bausch. So Jerry's home, I it trogor I seem to be a hero individual urat day by hearts at Modis Bauschi consult at his Vamuts map. I Nahul of Miss Armatopas, Ramdenat Shades, Leps, Ramdenat Shields, Liakozitako, Bismiraba, Rogor Mirabs, two vat oprom Dauschat act sot a kiddo promet at Kanvitar Bamagramirs, Aulia ex twes, with rep treulebri, but Bunabri, Sotzhali, Kahili, Vashlitz, Shetrevas.
და შემდგომ რაღაც პერიოდის შემდგომ ვრთავ კვებაში ფაფას. თუ დაუშვათ არის 1 წლის ბავშვი და ისევ არ აქვს როგორც თქვენ თქვით კუნთები განვითარებული ყვავის და მოიქცეს შაბანი. Ну, ნენელა უნდა დავიწყოთ უხეში ნაწილაკების მიჩვევა. ეხა შეიძლება ერთხელ გამოიწვიოს ის ღებინების რეფლექსი, უარი გითხრას ბავშვმა ორჯერ. Ай, როდესაც მუდმივად და თან ნახეთ ვაჩვენოთ ბავშვი რას აკეთებს. Ბავშვი როგორც ღრუბელი სულ ამბობ ხოლმე, იწევს იმას, ასე ჩვენ ვაჩვენებთ, ხო? ვაჩვენოთ, ჩვენ როგორ მივირთმევთ იგივე საკვებს. აუცილებლად ჩვენ ამას ნუჩავთვით, რომ ის პატარაა და ვერ გზნობს, ვერ ხედავს, აბსოლუტურად ყველაფერს ხედავს, მუცლად ყოფნის პერიოდიდან მე ხედავს. თუ ჩვენ დროის ფაქტორი გვაქვს, მე ძალიან საინტერესოა ჩემთვის სული შემძველი გახლდათ ეს ექსპერიმენტი, რომელიც ჩემი სტუდენტობის პერიოდში ჩატარდა. და აი საოცარი იყო ნამდვილად გერმანიაში ჩატარდა მსგავსი მოგხსენებათ გერმანიის სიზუსტე გარკვეულკვლევებთან დაკავშირებით და ჩატარდა ასეთი ექსპერიმენტი რომ ოჯახი აიყვანეს ახალდაქორწინებული და მთელი 9 თვის განმავლობაში მამაკაცი მუცელზე ეფერებოდა დედას ანუ შულს ეფერებოდა ეკონტაქტებოდა მუცლატყოფნის პერიოდში და როდესაც დაიბადა ეს ბავშვი რა თქმა უნდა, კვლევაში ჩართული იყო საკმაოდ სწორი დური და თანხები, იმიტომ რომ როგორია ახლა წარმოიდგინეთ, ბავშვი დაიბადა და მამას არ მისცეს უფლება, როგორ თავისივე ნებით იყო განაცხადი, რომ კვლევაში იღებდა მონაწილეობას. ფაქტიურად 3 წლის განმავლობაში ბავშვი აღიზარდა ისე, რომ მას არც ერთ მამაკაცთან კონტაქტი არ ჰქონდა. არ უნახავს საერთოდ მამაკაცს, მხოლოდ ქალთა პერსონალი, ბებია, დედა, ну აი მამაკაცის, ასე ვთქვათ, ეს არ ჰქონდა. და 3 წელი შესაძაც გახდა, 3 წელი მოგეხსენებათ, ერთ-ერთი გარდამტეხი ასე კი გახლავთ ბავშთა ასე მასში მიმდევრობაში, დიახ. და მოხდა ისე, რომ 20 მამაკაცი იყინიღებდა აკლებაში მონაწილეობას და დამწკრივეს და გაუშვეს ეს გოგონა. და თქვენ წარმოიდგინეთ, мама იცნო, მივიდა მასთან ხმის ტემბრით და ამ პირდაპირ აი ამ 20 მამაკაცში ეს იყო სული შემძველი მართლა აი არასოდეს მოვიწყდება ის ემოცია როდესაც ამ კვლევის შესახებ მე გავიგე და ზუსტად ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი რომ მუცლატყოფნის პერიოდიდან იწყება ბავშვის აღზრდა უკვე. აი ხომ გინახავთ ძალიან ბევრჯერ რომ ვასმენინებთ მუსიკას, დავდივართ ისეთ გარემოში რაც ძალიან მოგწონს და იგივენაირად ვიმეორებ. ის მავნე პროდუქტები, რომელიც ჩვენ არ გვინდა, რომ ჩვენმა შვილმა მიირთვას, არც ჩვენ არ უნდა მივირთვათ, არც ჩვენ არ უნდა შემოვიტანოთ ოჯახში. აქედან გამომდინარე, ანუ გემოვნებას ვუყალიბებთ ჩვენ. ჩვენ შვილებს. კი ბატონო, და მაინც აქ თვითონ ვართ გაჩერებულები, როგორი უნდა იყოს. ჩვენ არ ყოფთის არასოდეს. კი ბატონო, ბავშვის კვება დღის რაციონი რამდენჯერ უნდა ჭამოს დღეში? მე მაგალითად ვიცი რომ სასურველია ინდაურის და კურდღლის ხორცი. ხო, მასია, ქედან უნდა დავიწყოთ? ნახეთ, 6 თვეზე ხო ჩვენ მაგალითად ექსკურსი ზუზუთი კვებას განვიხილავთ პირველ რიგში. 6 თვეზე დავიწყეთ, შევამატეთ ფაფა. ანუ ბურღულეულის ფაფარძიანი. შევაჩვიეთ 5 დღის შემდგომ, ასე ვთქვათ, გრამობრივი მატებით. როდესაც შეეჩვევა ფაფას დაახლოებით ერთ კვირაში ვიწყებთ ბოსტნეულის პიურეს. ბოსტნეულის პიურეში მოიაზრება ყველაფერი გარდა ჭარხალისა. ჭარხალს ყოველ შემთხვევაში მე ჩემი პრაქტიკიდან ეს და ასე არის რეკომენდაცია. ჭარხალს არ ვაძლევ მაქსიმუმ 9-10. ა, შემდეგ ხო შეიძლება ერთი. რა თქმა უნდა, უბრალოდ მე გულისხმობ და ასე წყიში. რატომ უარყოფითი? არა, უარყოფითი უბრალოდ მას ახასიათებს გარკვეული, ასე ვთქვათ, უფრო მეტად პერისტალტიკის გაძლიერება, თავისთავად ხადია და რაღაც გარკვეულ ციტელი პროდუქტი ზოგადად უფრო მეტად ალერგიული გახლავდათ, ან უმწიფარი კუჟნაწლავისთვის ზოგადად გარკვეულ წილად იწევს და ამიტომ ვერიდებით. თუმცა მე ვიცი რომ თაფს იყენებთ. აი თაფს ვიყენებ კი ბატონო, თაფლი წლიდან. ბევრი გვეუბნება ინტერნეტში წერია რომ სამწლამდე არაფრით არ შეიძლება ბოტულიზმის საფრთხე. აი ესე ძალიან საინტერესოა. ნახეთ რა კომენტარს გააკეთე. კი ბატონო. თაფს ეძებიან ბევრი მასე. თაფს წლიდან ვიწყებ ანუ. წელი ბავშვის კონსტიტუციას გააჩნი, ანუ ბავშვი რამდენად მომყვება და როგორია და აუცილებლად იმის კითხვა რომ გენეტიკაში ასეთ პროდუქტებზე ყოველთვის
კითხვას, რომ ხომ არ არის ალერგია გენეტიკაში. აი შემდგომ უკვე თავისთავად ხატია ვიწყებ იმას, რომ ყველა ახალ პროდუქტს და მით უფრო ალერგენების შემცველ პროდუქტებს ყოველთვის სამდღიანი ტესტირების მეთოდით ვრთავ ბავშვში. ანუ სამი დღე დედა დღის პირველ ნახევარში მცირედი ულუფით ვაძლევთ. Თუ არ გამოიწვია კუჭნაწლავის პრობლემები, ეგრეთ წოდებული მონელების პრობლემები, თუ არ გამოიწვია გამონაყარი, უკვე ეს პროდუქტი ჩვეულებრივად შეგვიძლია ჩართოთ ბავშვთა კვებაში. გეტყვით, რომ თაფლზე ძალიან ბევრი კვლევა მაქვს მოძიებული, იმიტომ რომ თაფლი გახლავთ უნიკალური პროდუქტი, ნამდვილად. აი მინდა გითხრათ, თუ ესე ძალიან ესე წონის ჩვენ ხო თავისთავად ხადია გარკვეულწილად. Პირველი არის, რომელიც წონას ებრძვის, ერთ-ერთი პირველი, რომელიც წონას ებრძვის, ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი გახლავთ და მინდოდა რაღაც და ძალიან ბევრი პედიატრიული ასოციაციების კვლევებს გავიცანი წლების უკანას და დღემდე. Შესაძლებელი არის 8 თვის ბავშვიც ჩაერთოს ზოგიერთი მონაცემით. მე გამოვიყენი საკუთარ შვილთან, მე პირადად საკუთარ შვილთან. Და რატომ ერთვის არის კარგი თაფლი დაუშვათ 1 წლიდან რა ვიცი. კი ბატონო, თუნდაც 1 წლიდან იყოს, მაგრამ აქვე გეტყვით კიდევ ერთ რამეს მნიშვნელოვანია რომ არ დაგვაიწყდეს, რომ ზოგადად ნებისმიერ საკითხში ერთი არის რომ არსებობს საფუძვლიანი guideline, ეგრეთ წოდებული guideline, რომელიც ხა უფრო ესე გავრცელებული სახელით მოგვიაზრება ჩვენ, მაგრამ აუცილებლად მე ამას მხოლოდ და მხოლოდ ჩემი მოსაზრებით ვამბობ და ეს ნამდვილად ალბათ დამეთანხმებიან ამაში, რომ არსებობს კიდევ აუცილებლად გასათვალისწინებელი გენეტიკური ფაქტორები, ის რაც ჩვენ გენეტიკურად გვეკუთვნის. ჩვენ ვერ ავიღებთ ახლა და სიტყვაზე იქ გერმანიაში როგორც იკვებებიან, ამერიკაში როგორც კილომეტრების იქეთ როგორც იკვებებიან, ჩვენ ავიღოთ და აქ გადმოვიტანოთ და აქ დავუშვათ. აი რაღაც შეიძლება ისევე როგორც მათ შეიძლება გაითვალისწინოთ და ჩვენს ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენ გენეტიკურად რაც გვაქვს, აი ძალიან მიყვარს და წინა გადაცემაშიც მაქსიმალურად ამაზე ვისაუბროთ, რომ ჩვენ ფესვებს არასდროს არ უნდა მოუწყდეთ. ჩვენ ბევრი რამე გვაქვს ისეთი, რომ ჩვენი მედიცინა, ჩვენი და ეს მედიცინა დაფუძნებული იყოს წორკვებაზე მათ შორის და ამაზე ვფიქრობ, მე შეიძლება გარკვეულწილად გავაღრმავოთ ეს საკითხი, რომ ნამდვილად თაფლი ჩვენთვის არის უძველესი გენეტიკურად ახლომდგომი პროდუქტი. ძალიან სასარგებლო ნამდვილად. რომ ძალიან სასარგებლო. მე პირადად, ანუ სამ წელს არ ველოდები, ანუ ჩემშულში იმიტომ ჩავრთე, აქვე ვიტყვი რატომ ჩავრთე ჩემშულში, რომ მაძლევდა მისი კონსტიტუცია ამის საშუალებას, რომ გამომეყენები თან სიმართლე გითხრათ, დაკვირვებასაც ვახდედი საკუთარ შვილზე, რომ რამდენად შესაძლებელი ყო და თან 8 თვიდან ვიწყებ ძემჟავე პროდუქტის ეგრეთ წოდებული მაწონის ჩართვას და მე მინდოდა, რომ არსა ჩაფარი არ ყოფილიყო ჩართული. იცით რა არის, არის სხვადასხვა მოსაზრე, კი, სხვადასხვა მოსაზრებები, მაგრამ ეს არ არის ძროხის რძის მაწონზე საუბარი, ანუ ჩვეულებრივი ხელოვნური მათორ ძროხის რძე, როგორც წესი, რეკომ გააჩნია აქაც ვიმე ბავშვის განვითარებას წლიდან წელიწად ნახავ ზოგიერთი მოსაზრებით 2 წელიც, მაგრამ მე რასაც ვუყურებ, ანუ ინდივიდუალურად წდება ბავშვი თვითონ მიგიყვანს იქამდე რა უნდა გავაკეთოთ. ზოგიერთი მაგალითად, როდესაც აი ლაქტაციის პერიოდზე თუ დაუბრუნდებით, იმდენად მნიშვნელოვანია მისთვის დაუშვათ იყოს და თუ ლაქტაციის ხრივ ჩართული არ ძე და როგორც ვთქვით, არის 2 წლამდე დაშვებული რეკომენდაცია გახლავთ. ეს ძე ქავტონ მაცაცა ჩაულაბრი ხელოვნური შესაძლებელია. როდესაც ძუძუზე ყავს არავითარ შემთხვევაში არ არის. როდესაც არ ყავს ძუძუზე 2 წლამდე უკვე შეიძლება ხო რომ დაუშვათ ხელოვნური საკვები მიირთვას და არა მაღაზიაში ნაყიდირზე. ხელოვნური საკვებს ეს გულისხმობთ, ანუ შემატებულ კვებას. კი, ფორმულა, ხო, აი ამას ვამბობდი ახლა, რომ ზოგიერთ ბავშვს აქვს სურვილი მაგალითად, რომ გააგრძელოს, თუმცა ხა შესაძლებელია დავუშვათ 1 წელზე უარი თქვას იმ ხელოვნურ კვებას. ანუ შესაძლებელია, რა თქმა უნდა, სამიც არის. 3 წელზე, 3 წლამდე შესაძლებელი პრობლემა არ არის ამაში. ანუ აბსოლუტურად ინდივიდუალური მიდგომით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ჩემი პრინციპი რა გახლავთ, რომ ნუ შესაძლებელია გარკვეულწილად ვიღაცისთვის სხვა მიდგომები იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მე მინდა ისეთი საკვების ჩართვა, ისეთ საკვებით კვებითი გემოვნების ჩამოყალიბება ჩემ პაციენტებზე, ანუ სულ ვიცი ხოლმე, თქმა რომ ჯერ დედა ვარ, მე ექიმი, ჩემ შვილებზე გავიარე ეს ყველაფერი პრაქტიკა, ასე ვთქვათ, პედიატრიული კუთხითაც, რომ რამ გაამართლა, რამ არა, რომ
Kilisakwebi, Romitai, Irideba, Metsmak, Chem, Sazra, Baron, Tavis to play Chaudlium, Shobos, Ramis Dams at this. Kitakwebit, I udi desimat lobamis twistrom, Rasset, Mamabodi Damasari, outsilabat, imit omrom, Iskamabis, Jemebi Tarquia Hill Papi, dear, Cartwood Hill. At Eriarum, Samit Elia, Coritz Eliva, Danuha, or its Eliros, Gargari, I'm Killa Chic, never mind, Ravit Avenue, the Gauchas Gasnisham. Timothy Paso, I know head tank it over his Nisholani, that over her big old twists that champ to Samuma Valit Ertilic, Velganer is 20 peso, be 20 genetic, Arum, it's Arastus on the Gauitz Levotes. Is red transmit as a modis, Trentan Achlosari, Gasegebia Robuneva Dabin Zurebulia, Wam Ravish Ham Chemicati does, and Tunsa Trentap Torot, Dabin Zurebugarebushi, Trent Quitamishes. I have Is red transgenetic or at Gwekutnis Achlosari, Jobia, Ice Mivish, but Igenebasheva Trio, Aramat of Bosnolis product, Epset Hope, Aramil Papeps, Aki, Bosnolis, Magasgulis, Mauda, Bosnolis, Port Stanner. Tavista, but Armitom, Arjobia, Rom, Kavak etot, Kis, Marti, we are called the Blender, a bit unblender, it's Gandhi, but Homarish has a trouble, is called the Spahilic and Gradas, outsile, blood, Kibatono, Tanuk, Olaz and Nishalovani, Isrom, Rodis, Trent Hill Papers, 2 SM Zahil Papabit, Dawits, Captain Bosneulis, Papabit, Zaro Militaris, Baustak, Webas. Nam duel at her chamo, Ali Peptim, Game on a bus at Trumpeteba. Amit on Sot at Zalis Provacci, deba, Tunta Sahalis a processitaris, Nahet, Dedis to Sahal, with the Dedis to Sorakatahal, Halib Moms at those towns at those mere to a side Italian Sahalis a processi. Delegata, I imodina trom, I am Siamone, Basim Hela, Ukuk, Alshiri, Oxmer, Picropois, Nam duel, all the Dom Daganitatos. I was able to get a little bit of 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 a მოვახერხოთ hot the bow shops mute sets chance product. Ah, I mean that it hot was horty to Sakonis horty. Dramalia, it I horts his chart one of Silovani product abbey exclusive at Suzuki Quabisham to wash with upshweet we done. Even Titkis all as a guideline, packed Gamops Medilias at Quata, outsile Batunda Taver, not Magram Nudagovitz, the Beha, and Pesetank, Ausher, the genetic curry, Ausher is here, go throw Hinkaldom to add to the Tavits of the Twitter Chubostak, but Magra, Ragat Snared, so Mirabo, the Gamovich, Tumsam in Dagit Ratrom, Indauri, Udaut, Ola Zesauk at his Ogahlat, Polk, Velas, Estesauk at his Ogahlat, Italian Arkigahlat, Cat Miss Piles. Katmis on outsile, but a gag in Uli that yet command the chance of Katamut quite as a category latres at asset quite Vapshilab Shobels, Gargot, Latitrom, Romorogion, Shitsmichteba, Mushaoba, Marneulis, Trinagnish, that's in a zets from Tsvari Baustak or Pashiashemotis, Hutslam, the category latashemotis, Dadest or Bulliaris, Dammits, Horish modis orit leader, Baustak or Bashimagram, Tsvari, Hutslam, the arts Griswali, Artswari, Ashemodis, Takahatis on a set of our scar gold order, Baptrileb Holmero, Ashemoid Holvai, Zogi Shareulia, Trohat Hot, Tuntakayam, I trehot quit Magramitra, Rayon of Satska,
გაჩნია. ქავტომაცაც მე მაგალითად მინდა გითხრათ, რომ როდესაც დავდივარ ხოლმე გადაღებებზე, მე მინახავს კახეთის ხარეს ახმეტაში კამეჩის ზრდიან პატარებს, დროხის რძით ზრდიან და არანაირი პრობლემა არ აქვს. ვერ დაგეთახმებით. მაგრამ თიანაჭარაში ახლა ხულოში ვიყავით გადაღებაზე ძალიან ბევრგან და არიან ოჯახები, რომ ესე ზრდიან პატარებს. კი ბატონო, მე არ ვიცი ახლა ორგანიზმში რა ცვლილებები ხდება, თუმცა ერთხელ რო შევედი ოჯახში, რო ვიკითხე, ძალიან ბუთქუჩა ბავშვი იყო და რა საჭმევთ მეთქი მართლა და კამეჩის მაწვით ზრდიდნენ. თავიდან ვე? ფარცდები ახმეტა იყო. კი, ნულითვიდან. Ну, იცით როგორ არის, არ არის რეკომენდირებული, ხო ვიცით, თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ დიაბეტის. მაგრამ რასაც მიაჩა. ხო, აი ეს არის. თუმცა ხო, თავისთავად, მაგრამ ну, მაწონს, ანუ ნაადრევად ჩართულ მაწონს ახასიათებს ეგრეთ წოდებული დიაბეტეზური სისხლდენები, ანუ ცირე კაპილარული სისხლდენები ნაწლავებში და შემდგომ უკვე შეიძლება კუჭნაწლავის ეგრეთ წოდებული გასტროენტეროლოგიური ტრაქტის პრობლემები შექმნას და ამიტომ მას აქვს თავისი დრო, თავისი კვლევის მიხედვით ჩართვის დრო, რაცაც უნდა გამოვიყენოთ. თუმცა ახლა გამონეკლისები არსებობს და მე მქონდა შემთხვევა, რომ მითხეს, რომ შეიძლება ახინკალი ვაჭამო, რომ რახნის იყო. თუ არ ცდები 6 თვის დაახლოებით, არა, 6 თვისაც არა, უფრო პატარა დაახლოებით და დათვის ხორცე იყო კიდევ. კი, და შემდეგ კიდევ განაგზეთ საუბარი, მე მაყურებელი შემოვიყვანთ ახლა პირდაპირ ეთერში საღამოშიტობის გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. გისმენთ. კეთო მაქვს შემოკარგებო, რამდენად მნიშვნელოვან როლს ასრულებს ყვება ბავშვის ჯანმრთელობაში? ძალიან კარგი კითხვა. მე ვფიქრობ, რომ კვებიდან მოდის ყველაფერი, თუმცა ქალბატონი მასაცა უფრო დეტალურად გვიპასუხებს ამ თემას. პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა შეკითხვისთვის. დასაწყისში თუ გვისმენდით, დავიწყე სიტყვებით, რომ საკვები არის წამალი და უნდა მივიღოთ ის როგორც წამალი. ანუ კვება არის მნიშვნელოვანი ადამიანის ორგანიზმის იმუნიტეტის ასამაღლებლად. ანუ ადამიანი არის ის იგივე სიტყვებს ვიმეორებ, რასაც მიირთმევს. თავისთავად ცხადია, იგივე ეხება ბავშვებს, რა თქმა უნდა, ჩემო ძირფასო მსმენელო, რომ თუ დავუშვათ ბავშვს, არ ვაძლევთ შესაბამის რაციონს, ანუ ბალანსირებულ კვებას არ იღებს ბავშვი, რა ხდება? თუ ორგანიზმს აკლია რაიმე ვიტამინი, მინერალი, დავუშვათ, ეს იწევს რას, რომ თავისთავად იმუნური სისტემა ქვეითდება. იმუნური სისტემა თუ ქვეითდება, რას ნიშნავს? ავადობა, შეღწევადობა, გამომწვევების ძალიან მაღალია ორგანიზმში. თუმცა აქვე ვიტყვი და ცოტა ასე ვთქვათ, ალბათ მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი მსმენელისთვის, რომ ერთია, რომ ჯანსაღსაკვებს იღებს ბავშვი, მაგრამ მეორე არის, როგორი არის მისი კუჭნაწლავის ტრაქტი. ანუ როგორ ხდება მონელება, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მონელების ფაქტორს ორგანიზმის განსაკუთრებლად სასიცოცხლო მნიშვნელობა, იმიტომ რომ რაც არ უნდა ძვირადღირებული, ხარისხობრივი, კარგი პროდუქტები მივიღოთ და თუ ის ორგანიზმში არ ლაგდება, არ ითვისება, არ შეიწოვება, აბსოლუტურად არაფერს არ აქვს აზრი დამერწმუნებით, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია, ერთმანეთზე პირდაპირ პროპორციულად გადაჯაჭულია, იღებს ჯანსაღსაკვებს, მიჩვეულია ჯანსაღსაკვებზე, აუცილებლად უნდა იყოს კურნა. თუმცა ხა ხდება ბავშვის განვითარების პერიოდებში რაღაც ისეთი არის ჩანართები, როდესაც კუჭნაწლავის ტრაქტი გარკვეულწილად გამოდის წყობრიდან. ეს შეიძლება იყოს დაუშვათ პროდრომულ პერიოდს, ეძახით, ანუ კბილების ამოჭრის პერიოდი და ამიტომ დაახლოებით 6 თვიდან. დიახ, 6 თვიდან და მშობლებს ძალიან დიდი თხოვნა მითითება ჩემგან, რომ თვითნებურად რაიმე პრეპარატების ჩართვა განსაკუთრებულად აზიანებს, აი ძალიან კარგად თქვა მშობელმა, რომ რამდენად მნიშვნელოვანია იმუნიტეტისთვის, აი იმუნიტეტს განსაკუთრებით აზიანებს არამიზანმიმართული პრეპარატების ჩართვა, მათ შორის ანტიბიოტიკო თერაპია და უკვე ის ჯანსაღი კვებაც, თუ მონელების ფაქტორების სწორად არ იქნა დაალაგებული, თავისთავად ცხადია, ის ჯანსაღი კვებაც ასე ვთქვათ, ფუჭად ჩაივლის ხოლმე და ამიტომ ყველანაირად, აი განსაკუთრებული მითითება, რაზეც შემიძლია თქვა, მშობელი თვითნებურად ნუ გადაწყვიტავს პრეპარატების ჩართვას,
მითუ პრო კვილების ამოჭრის პერიოდში გუშნაწლავის პრეპარატების და კვებას ანუ კონკრეტული შეკითხვა არ ქონდა. მე მაინც ამივესალმები იმ ჟენლებს რომ მოსავენ აი პატარებს ღრძილების ქავილს ჯერ ერთი არც უხსნის ტკივილს და შემდეგ კიდე ესე პირის ღრუში ყველანაირი ნივთიერების რა ვიცი აი გამოყენება. თუმცა არსებობს ერთ-ერთი რომელსაც მე ჩემ პრაქტიკაში ვიყენებ მხოლოდ და მხოლოდ მე პრეპარატს ვერ დავასახელებ გარკვეული მოსესრების გამო მხოლოდ და მხოლოდ ვიტყვი რომ ჰიალურონი გახლავთ შემცველობაში და ალოე ორივე პროდუქტის შესახებ გვსმენია ჩვენ და მხოლოდ ამას ვიყენებ ერთადერთი რასაც აქვს თავისი ტკივილგამაყუჩებელი ეფექტი და მრავალჯერადი მოხმარებითაც შეგვიძლია გამოვიყენოთ დანარჩენად ის პროდუქტები ანუ უფრო სწორად პრეპარატები რომლებიც ლიდოკაის და მის წარმოებულებს შეიცავენ ამას რა თქმა უნდა წინააღმდეგი ვარ და წინააღმდეგ ჩვენებაც არსებობს რომ გამოყენებული იქნეს უსტად ქერაც აღნიშნეთ ღძილებზე წესესმელად. კონკრეტული შეკითხვა მშობელს არ ქონია ფიქრო. არ ქონდა, მაგრამ მე მინდა გკითხოთ თევზი უკვე გადავიდეთ. როდიდან უნდა მიცეთ და ასევე საინტერესო ზაფხულში თუ შეგვიძლია, იცით? ძველი ძალათი ძახდნენ ხოლმე ჩვენი. აი წინა გადაცემაშიც ამაზეც ვისაუბრეთ, ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ, რომ რომელ თვეში ცურავია, მაშინ უნდა მივიღოთ თევზი. თუ არ ურევია, მაშინ თევზის მიღება არ შეიძლება. რა დაიცი რამე მჯერა. აი მაინტერესებს. კი, რატომ? იმიტომ რომ ალბათ ზაფხულში თევზი ძალიან მალ ფუჭებადია და მალე ფუჭდება, მაგრამ მე მაგალითად ცოცხალ თევზს რო ვიყიდი, მე თვითონ ვაფასოვებ და ვყინავ. აი როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ შემთხვევაში? იმიტომ რომ თევზს ვერ ავკრძალავთ ამ თვის განმავლობაში, ხო? არავითარ შემთხვევაში. მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, ფაქტიურად 4 თვე რომ ბავშვს არ მივცეთ თევზი, ესეც არაფრით არ შეიძლება. აი რჩევები როგორ იქნებათ? დიახ, მაგაში გეთახვებით, მეც მსმენია და ბებიას განაც რომ ჩვენებაზე დაახშირათ ვაბობთ ხოლმე, რომ რუ რომელ თვეშიც არ ურევია, თუმცა ძალიან ზოგადად ნუტრიციოლოგია ჩემთვის ძალიან საინტერესო თემა გახლავთ და დამერწმუნეთ წყლის შესახებ შესწავლილი მაქვს საქართველოს რეგიონები როგორანაირად რა ხდება, იმიტომ რომ ოდესაც რეკომენდაციას აძლევ უკან უნდა იდგეს ის სწორი რჩევა, სწორი განაცხადი, რომ ადამიანის შეცდომაში არ შეიყვანო. ასევე გახლავთ თევზებსაც არ გაგეცინოთ და იქტიოლოგებთანაც გქონდა საუბარი, ანუ ყავს მშობელთა რიგებში ისეთები, რომლებიც ანუ მეთევზეობას ეწევიან, ანუ გამრავლებას თევზების და თავიანთი ასე აქვს წყალსაცავი და მოვიძიე ინფორმაცია მეტად სარწმუნო რომ ზუსტად ამ რატომ წამოვიდა ეს რომ ზაფხულის პერიოდში ზუსტად ამ პერიოდში რომ ეცხა თქვენ დამისახელეთ ანუ მაისიდან მოყოლებული არის თევზის ქვირითობის პერიოდი ანუ გამრავლების პერიოდი ჰქონია თევზს ამ პერიოდში განსაკუთრებულად აქვს განსაკუთრებული სუნი. ზარია პირდაპირ ეთერში უნდა მივესალმოთ მაყურებელს. გამარჯობა. მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ბრძანდებით, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. მოგესალმებით, გამარჯობა. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით თქვენ და ობიექტივის ყველა აქტიურ მაყურებელს. მოხარული ვარ რომ გაგიმარჯოთ, მოხარული ვარ რომ სტუმრად ყველასათვის საყვარელი მაცაც ექიმი ყავს მოწვეული დღეს. მე პირადად ამ პიროვნებასთან დაკავშირებით არ დამელევა სიტყვები და შემიძლია უსასრულოდ ვისაუბრო მის პროფესიონალიზმსა თუ პიროვნულ თვისებებზე, რომლითაც იპყრობს ყველა ჩვენთაგანი გულს. მაცაც ექიმი თანხმად უბადლო ფსიქოლოგი და ადამიანი, რომლის თბილი სიტყვა ნებისმიერ წამალზე უებარია საჭიროების ჟამს. მინდა უამრავი წარმატება გისურვოთ და ვისურვებ, რომ საქართველოს ძალიან ბევრი უამრავი მაცაცო ექიმი ხავდეს. ეხლა კი რაც შეეხება კითხვას, უკაცრავად ხმას ზედა და უფრო შორს 5 წლის ანდრიას არ უყვარს ხილი. ერთი წლის ასაკიდან შეწყვეტა ყველანაირი ხილის მიღება გარდა საზამთროსი. საზამთრო არის ნომერ პირველი, რაზეც ვერასდროს ამბობს უარს. სამ კითხვა. ვით შეიძლება იყოს გამოწვეული ხილის მიმართ ანდრიას მწყრალი განწყობა და როგორ შეიძლება შევივსოთ დანაკლისი ორგანიზმში, თუ რა თქმა უნდა განვნეორდები და წვენებზეც ამბობს უარს.
საზამთროსთან დაკავშირებით იყო კითხვა, როგორც გავიგეხობ საზამთროსთან. პირველ რიგში უდიდესი მადლობა ამ სითბო და სიყვარულისთვის, ნამდვილად აი თქვენი მადლიერება თავისთავად თქვენი და თქვენი მშობლების მადლიერება ჩემთვის. აი უდაოდ ისეთი ძალისხმევა გახლავთ, რომ მაძლიერებს, მატებს უფრო მეტ შემართებას, რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტად მოგეფეროთ და თქვენი თითეულის ოჯახის წევრი ვიყო ნამდვილად და ასეც ვაგრძელებთ. ყველასთვის საყვარელი მათაცა ექიმი აქვე. ჩავერთობით ჩემთვის, ჩვენ თანამშრომლებისთვის, ჩვენი მეგობრებისთვის, ყველასთვის, რომ რამე გაგვიჭირდება პირველი მათაცოს ვურეკავთ ყოველთვის. ამიტომ მე დიდი მადლობა, უღმესი მადლობა. თქვენი პაციენტის მშობელს, ხო? დაახლოებით 5 წუთი გრჩება, ქალბატონო მაცაცო, გადაცემის დასრულებამდე. კი, ასე მალე გავიდეთ. და მე აქვე მინდა. კი, უპასუხებ. უპასუხებ შეკითხვას. კიდე უფრო მეტად ამ მშობელს პირად კონსულტაციას და ესეც როდესაც დავასრულებ საუბარს, აუცილებლად აუხსნი, ვიცი, ვინც არის მეცნო და უდიდესი მადლობა. რაც შეეხება საზამთროსთან მიმართებაში, ჩემო ძირფასო, აუცილებლად გავითვალისწინოთ, რომ ჯერჯერობით ცოტა ხანი თავი შევიკავოთ საზაფხულო მიღებისგან. აგვისტოში კი, როდესაც ეგრე წოდებული, უფრო მეტად კი, მეტეს ხო, როდესაც ჩვენი, ასე თქვა, და კარგად მოსული, კარგად სასარგებლო, როდესაც ჩემო ამის რეკომენდაციას აუცილებლად კიდევ მოწე და ჩემ ანდრიას არაფრით არ მოვაკლებ. ანდრიას ჰქონდა რაღაც პერიოდი, რომ გარკვეულწილად აგრძელვები ჰქონდა ყოველს და როდესაც ჩემთან მოიყვანეს, მე დავიწყე ნელ-ნელა ყოველფერი. ეხა ესეთი გემრიელი და საყვარელი ბიჭი მყავს უკვე გაზრდილი. ძალიან კარგი და მე აქ ძალიან სასიამოვნო ამბავი მინდა გავავრცელო და თქვა, ჩვენს ბენეფიცი არაფს, ვინც ობიექტივში გვირაკავს, ვინც ფონდში აქტიურად იყო ჩართული და ჩვენ ხშირად ვეხმარებოდით ხოლმე საკვები პროდუქტებით, ტკბილეულით, მედიკამენტებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა ყავს პატარებით, მცირე წლოვნებით და მე მინდა კომპანია Sharp Tradings ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა, რომელიც გაჭირვებულ ოჯახებს დაეხმარა, კერძოდ ლაგოდეხის რაიონის სოფელი კაბალში ბავშვთა კვება ფრისო გოლდი გადასცა საკმაო რაოდენობით ერთ-ერთ სოციალურად დაუცველ ოჯახს და ასე რომ ვთქვათ, პატარას მარაგი გაუკეთა კომპანია Sharp Tradings-მა ფრისო გოლდი. ეს არის საკვები, ალბათ ყველა მშობელს ეცნობა და თქვენც გვეთქვით ამის შესახებ. ძალიან კარგი საკვები და ასევე თბილისში ძალიან ბევრი პატარა გაახარა პამპერსებით, ძველი ხელსახოცებით და სხვადასხვა ნივთებით და დიდი მადლობა ფრისოს ამ დახმარებისთვის. ასევე ნორდიკმა ძალიან ბევრი პატარა ბავშვი გაახარა, ბევრი საჩუქარი გადასცა და კვება და ასევე დიდი რაოდენობით პროდუქტი გაგზავნა ბავშვთა სახლში. მე სპეციალურად არ დავასახელებ და არაჩვეულებრივი ფაფები, ბურღულეული, რომელიც ნორდიკის ფაფები, რომელიც ყველა აფთიაქში იყიდება და ალბათ მაცაცა ექიმი უფრო დეტალურად გვეტყვის ფრისოზეც, ნორდიკზეც. ძალიან საკმაოდ კარგი პროდუქტი, ინდაც ისტრილი მაკარონები, ვერმიშელები, რომელსაც ბავშვებს ხმარება ღეჭვაში. ნორდიკის ფაფები ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგია და დიდი რაოდენობით დაეხმარა ბავშვთა სახლებს. ძალიან დიდი მადლობა მათ ამ ყველაფრისთვის. შეიძლება გვაქვს ეთერი, რომ მე ვფიქრობ, სიკეთე ხო გადამდებია და ზოგადად მით უმეტეს ჩვენ ეთერს მიყვა ქონდა ამაზე საუბარი, რომ გეგმავთ რაღაც გარკვეულწილად ამ საქველმოქმედო აქციების დახორციელებას. კი, და თქვენც ვფიქრობ გადაცემის შემდეგ კიდევ დაეხმარებოდით ძალიან ბევრს. კი და ანუ კიდევ და კიდევ შემოგვიერთდებიან, ანუ გავავრცელოთ ინფორმაცია და აუცილებლად შემოგვიერთდეთ, იმიტომ რომ ამაზე დიდი ბედნიერება, როდესაც სხვა ზემს ვრუნველობ და სხვის გახარებულ ღიმილიან სახეს უყურებ, მე ვფიქრობ არაფერია და რაღაც ორი წუთი გრჩება ქალბატონო მაცაცა და ამ ორი წუთი ჩემშობლებს მოეფერეთ. მიმართეთ კი ბატონო, ქრო ის მალე გავიდეთ, რომ ყובה გავიგეთ. განაცხადამდე ვერ მეყვა. და მინდა რომ მართლა მთელი გულით თქვენც ჩემი მშობელი ხართ ერთ-ერთი თავისთავად ხარდია და ყოველ
თითოეულ თქვენ თაგას მოგეფეროთ. Მადლობა გითხრათ. Ნამდვილად ვიძახი, რომ პროფესიონალიზმი დგება და მწერვალს აღწევს იმ შემთხვევაში, თუ მას მადლიერი ყავს გარშემო და თქვენი მადლიერები თუ არ ძლიერი. Ძალიან დიდი მადლობა და მადლობა თქვენს მოწვევისთვის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ქალბატონო მაცაცო, ძალიან საინტერესო გადაცემისთვის. Მე პირობას ვაძებ ჩვენს მაყურებელს, რომ კიდევ მალე გესტუმრებათ ქალბატონი მაცაცო, თუმცა ეს კვების თემა ორი გადაცემაა, ვერა მოვწურეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი ჩნდება ხოლმე ყოველასათვის. კი ბატონო, დიდი მადლობა. ყოველასათვის სახალხო თასარო ვთქვა, საყვარელი პედიატრი მაცაცო კუბლაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე ჟურნალისტი ნათი ამაზნაშვილი ვარ. Გმადლობთ ქალბატონი მაცაცო, დარჩით ჩვენს არხზე, რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო გადაცემები გელით, ნახვამდის.